Slovenijam საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარა. Შესაბამისად საქართველოს მოქალაქეების განცხადებებს თავშესაფრის მოთხოვნასთან დაკავშირებით ამ ქვეყანაში დაჩქარებულად განიხილავენ. Slovenijis garda საქართველოს უსაფრთხო წარმოშობის ქვეყნების სიაში შეყვანილი ჰყავს ბულგარეთს, საფრანგეთს, ლიხტენშტაინს, ავსტრიას, ბელგიას, ნიდერლანდებს, ისლანდიას, ლუქსემბურგს, ირლანდიას, ესტონეთს, დანიას, ჩეხეთს და კვიპროსს. Slovenijis მხრიდან მიღებული გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველო ადამიანის უფლებების დაცვისა და დემოკრატიული სტანდარტებით, ისევე როგორც ზოგადი პოლიტიკური გარემოსა და უსაფრთხოების გათვალისწინებით, მიიჩნევა ქვეყნად, სადაც ადგილი არ აქვს მოქალაქეების შევიწროებას და ადამიანები დაცული არიან ყველა სახის შესაძლო დევნისაგან. Slovenijis მიერ საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარების შედეგად საქართველოს მოქალაქეების თავშესაფრის განაცხადების განსახილველად გამოყენებული იქნება დაჩქარებული პროცედურები,